მეთაურების უმეტესმა ნაწილმა გადაწყვიტა, რომ მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტებზე გამოყოფილი თანხები დაიხარჯოს რეკრეაციული ზონის მოსაწყობად. ეს გვაქვს ერთ-ერთი ძველი რეაბილიტირებული სკვერის გახსნა. რაც შეეხება მომავალ პროექტებს, მინდა გითხრათ, რომ ეგრეთ წოდებული ჩიკაგო სკვერის რეაბილიტაცია სრულდება და დაახლოებით 2 ჰექტრამდე რეკრეაციული ახალი სივრცე შეემატება ჩვენ ქალაქს. 2020 წელში დაგეგმილი გვაქვს ლეონიძის სკვერის ძალიან მასშტაბური და განსხვავებულად, ესე ვთქვათ, კრეატიული სივრცის მოწყობა, როგორც სპორტული კუთხის, ასევე დასასვენებელი კუთხი, და ველოდებით კომპანიას, რომელიც გამოიმარჯვებს და დაგვიპროექტებს თეატრის უკანა მდებარე სკვერს და, რა თქმა უნდა, ერთ-ერთ ყველაზე საინტერესოს ფალიაშვილის სკვერს, და ვფიქრობ, რომ ამ კუთხით რუსთაველების უმეტესობის მოთხოვნა დაკმაყოფილებული იქნება. რუსთაველებს ულოცავ ძალიან მშვენიერ ლამაზ საჩუქარს. ეს ძალიან კარგი მდებარეობის სკვერი ჰქონდა და ითხოვდა ახალი სიცოცხლის შეძენას და ძალიან მიხარია, რომ ესეთი ლამაზი საჩუქარი გამოვიდა, რომელიც არის კარგად შესრულებული, ხარისხიანად შესრულებული. მე მინდა მადლობა გადაუხადო ცენტრალურ ხელისუფლებას, ადგილობრივ თვითმმართველობას. ქალაქს აქვს ძალიან დიდი პერსპექტივა ამ მიმართებით, რომ რეკრეაციული და კულტურისა და დასვენების ძალიან ბევრი სივრცე გაჩნდეს და მდებარეობაც ხელს უწყობს, განაშენიანებაც ხელს უწყობს და მაქსიმალურად ვეცდებით ეს ქალაქი კიდევ უფრო მეტად და სწრაფად გავალამაზოთ.